ბრიტანული გამოცემა Sky News ესაუბრა ერაყელ წყვილს, რომელთა ქორწილის დროსაც 100-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ეს ტრაგედია მოხდა, როგორც ოფიციალური პირები ამბობენ, იაფფასიანი ალებადი ნივთიერების გაშვების შენობაში. იმავე წყაროს ცნობით, ეს შენობა აგებული იყო ადვილად ალებადი მასალისგან. წყვილი ამბობს, რომ ამ ტრაგედიის შემდეგ ერაყში ცხოვრებას უბრალოდ ვეღარ შეძლებენ. როცა ხანძარი გაჩნდა კაბაში ვტაცეხელი, თუმცა კარგად ვერ დადიოდა. მე ვეხაჩებოდი და ვცდილობდი როგორმე გამეყვანა სამზარეულოს გასასვლელიდან, სადაც წაიქცა. ხალხი პანიკაში იყო და ვერ დაინახეს, სულზედ გადაუარეს, ჯერ კიდევ დასიებული აქვს ფეხები. ვერ ხვდები რატომ უნდა მომხდარიყო ასე. ქორწილის ღამეს ეს რატომ უნდა მომხდარიყო, რატომ უნდა მოგცლოდა ეს უბედურება. ერთი რამ ვიცი, აქ ვეღარ ვიცხოვრებთ. ყოველ ჯერზე, როცა ვცდილობ ბედნიერება ვიპოვოთ, ტრაგედია ხდება და ყველაფერს ანადგურებს. მან ოჯახის 10 წევრი დაკარგა. დედა, მამა, ძმა, ვეღარ ლაპარაკობს, დამუნჯებულია. ახლა კი ვსხედავთ აქ თქვენ წინაშე თითქოს ცოცხლები, მაგრამ შინაგანად ვკვდრები ვართ. احساس بينا معكم ميتين من جوا